ჩვენ ვარ დინამო არენაზე და დღეს თავაზობ ძალიან საინტერესო სპორტულ ჩელენჯებს ნაკრების ბიჭებთან ერთად. ბიჭები ხურდებიან უკვე, მაგრამ ვინ არის მართლა ფეხბურთელი და მართლა ფუტბოლისტი დღეს ჩვენ ამას დავამტკიცებთ. დღეს პირველად კაბისა იქნება ჩვენი მეგობარი და იმედია დიდხანს ვითებით ერთად ჯამრთელად და ბედნიერად. ჩამრთეთ, ჩამრთეთ. ვა, აი ცუდი ჩართო. ესე არ უნდა ჩაერთოთ არასდროს. ვა, გოდიში. ბიჭებო, მოკლედ აგიხსნით წესებს. ვიყოფით ორ გუნდად, თამაშობთ ხუთ სხვადასხვა ჩელენჯს და გამარჯვებული დაიხარენ ნიკა. გამარცხებული თავანს აბარებს, შესაბამისად გამარჯვებული არის გამარჯვებული. გამარჯვებული. თავანი რა არის ამას? სულ მალე გავიგებ. ამას ყوار გეტყოდე. არა, მომავალ. დაიხარე. დავიწყოთ ყველაზე მნიშვნელოვანი მეკარე და რა თქმა უნდა, თორნიკე ჩემთან. აი რა ხან მეკარეს ჩევთ. არანაკლები ჩემკენ. კაი. და ბუდუ იყოს ჩვენთან და გიორბელა თქვენთან და ეგა რა გუნდი ვარ. აი ძმაო. აი ხო გუნდი ჯამოსტე. აბა. კაი, რა ქვია თქვენ გუნდს? Dream Team. კაი, ჩვენ არ Dream Team, ვსო. გიორგი. გუგა. გუგა. სამი ჯი ვარ, სამი ჯი. ოჰო. და დარტყმას შეასრულებს ნიკოლოზ ვასაძე. Come on! აი რა მოინტომე? ძალიან მინდოდა გატანა და ცოტა მაქსიმალური. კი, მაგ კაი, კაი დარტყმა იყო. ჩვენი მეკარე შეასრულებს დარტყმას. არა! აი აი. ბუდუ ბარებს შეაგდერო. ალ კაი. აი ბუდუ! ბუდუს საცილება ძალიან გვაწყობს. მიდი ბუდუ. იდეალური დარტყმა იყო. კი გამოუსრო, მაგრამ ძალიან კაი. აუ, როგორ მინდოდა რომ ამარდა თუ შემეგდო რა. თაღო, თაღო ბუდუ, პირველი პირველი ქულა ჩვენია. აბა, აჩვენე ვინ ვინ არის. გამოჩია იქ. თაღო! პენალი გამოუძლებს. გიჟი ხარ, თოკო, გიჟი. აუ, რა იყო? შენაძინო. თოკო, ესეც აიღე რა. მესამე დარტყმისთვის ემზადება გუგა ჭონია. გამოეკანა დარტყმა და გაიტანა. ძალიან მშვიდად შეასრულა, აღნიშნავს საკმაოდ კარგი იყო. ორით ერთ, ეხა ორქულიანი დარტყმები მიდის საჯარიმოდან უკვე. ნიკა, შეგიძლია დაარტყა. ეგეთები ბიჭო, რო გასდიოდეს ამ კაცს. Come on, come on. ორქულიანები გჭირდება უეჭო. ვაიმე, რა ჭკვიანური იყო არა და? არელოდა რა. რა ხო? ისე ძეს მოხდება არ ნერვი. აუ. ბიჭო, გიო. Come on. დავჩაგდეს ხო ის? დაახლოებით ესე ისე. მოკლედ ჯერჯერობით 5-2-ს ვაგებს, მაგრამ ბუდუ გაიტანს 3-ანს. ხო შეაგდე. 3-ანს აი. 3-ანს ცოტა აი აქ ამ ხაზზე და. ხო შეაგდე. დავაი. ვიდი თონე. რა კარგია ეს 7-ს რო ხარ. არ დიდი მასალა საქართველოს ბანკსო, საქართველოს ნაკრებ გორჩი უდგას და უცა საშუალება რო ამ ბიჭებთან ერთად საოცარი ვიდეო გადაგვიღო. აუ რა მარტივია თო. ხო რა. დაი თაკო. დაია! ეს slow motion-ში რო გადავიღო თუ შეიძლება. აკორ დასახა ბიჭო. ოჰ! შვიდა, შვიდა. ვა! შემოძე. ყველა შეაგ. რვით 2. დავაი ბუდუ, ბუდუ. ო. ო.
აუ რა კარგი მაინც დასაფასებელი იყო ყველაფერი გაიხარა ეხა მოუნდა რა აღება რა დონ აუჩ რა შეზონ ლოს გამოვავლეთ. ბიჭო, ჩვენ დააგებს ხარ რაღაცაში მოგიგებთ. კი, ჭადრაკი დავსხოთ მე, რომ მოვჭირდა, ჭადრაკი შევიბერ. Dream Team-ის არაფერი არ გვეწყობა. აროჩე რა. ჩვენს ჩაცმულობაზე, ეკიპირებაზე, ბურთებზე და ყველანაირ სპორტულ აღკაზმულობაზე იზრუნა ჯას სპორტმა. დიდი მადლობა ამისთვის ჯასას ბატონს. აი, შო, ესე იგი 11-2-ა, მაგრამ 4 ქულიანები და 5 ქულიანები წინარი, ან ძალიან მარტივად შეიძლება. 4 ქულიანი არის. ძალიან მარტივად შეიძლება რომ დავკაჩოთ რა, ყველა წინ. ეხლა დავამატა რუანი. არა. ეხ არის 10 ქულიანი და 12 ქულიანები, წამოვა. აი, გაჩერდი, ნუ სანცარებ. მანამდე კი თავპირს გავიგრილებ კაბისას ენერგეტიკული სასმელი. წარმატებები უკა, რომელიც ხოლმე ნიკოლასა და ლიბრეში იყიდება. შეგიძლიათ შეისკიდეთ. ნიკო? ჩიუნ ჩიუ ეხა უეჭველი ვაგდებ კაი არ გამდას დავაი მიდი ოდიში მაგრამ იეს ეგ ამ აი. ე. აუ, რა გიქნათ. კაროჩე რა, აკას გუგას. ესე იგი, ეხ არის 15-2. წავიდა 5 ქულიანები. ბრავო! რა ხჭის ნიკა ბლაგვი გაქფეხი. ოგერე, ეგერე, ეგერე. ბიჭო, შეცდომა მაინც დაუშვა, წინ გამოვარდი. უკვე თამაში აზრი დაეკარგა მეგობრებო, მაგრამ მოდი ვიკაიფოთ, ვიცხოვროთ. აი, თოკა, ეგ უნდა აიღო, ბიჭო. მე კარემ უფრო მეტი გოლი გაიტანა ვიდრე მე. გასამა მირჩა, იმიტომ რომ ეგონა რომ გავიტანდი გოლებს. თუმცა ეგ მაგრამ ამაოდი. რაო, რაო, ძანანო, ეხა. ორი. მიდი. ვაი მე, ბიჭო. კაროჩე რა. ნიკა, მოკლედ ჩვენმა გუნდმა ანუ უშანსოთ მოუგეთ, ნიკა რა სიტყვი? გვილად რა ვთქვა ზუსტად. მოკლედ ბიჭები თავან თავის სახით ჩააბარებენ. ჟოპა, სტენკა, ანუ ნიკა იგივე ტრაკი, კედელი, უნდა ჩააბაროთ თქვენ. შემოგთავაზებ თვითონ დარტყმას. მადლობა. ერთი კაცი მოკვდა შემდეგი. აი ვიცად, ისე მიყურებდა რა ჩემს ფინალს. არა მე ძალიან არ დავარ. ეს თორნი კი დარჩა ეხა მე და ეგ არის. ა თორნიკე მოდი ერთ შენ და იო. თორნიკე იყო დარჩენილი. ჩაგბარდა თანაბრაც მოუ მეტი აუქნათ. ორა ზუსტად გაგვარდა. ბალანსის. ოჰო. აი გაფრენაი. ბალანსი. ეხლა ვთამაშობთ
ფეხბურთს მინი კარებში 3-3-ზე. ღვინო ცხვარი 20-იანი. ღვინო ცხვარი 20-იანი, კი ბატონო. ჩელენჯი დაიწყო, მაგრამ გავიჭერით, მაგრამ რაღაც მოვდუნდით და წავაგეთ რა. იქან ბოლოს მაგარი გოლი შეაგდო. გამეორებაზე კი ხედავთ აგერ. ჩვენ ხალხს უთხარით რა. დავანადგურეთ რა. პირველი თავიდან მოვიგეთ 25 რაღაცა 32 რაღაცა. 33-ში 33-ზე დავამარცხეთ. აგია რა, ფერმუჩი წავაგეთ. არა, ეს დაგვეღარა. ზამთრში დაიჭიმა ლოსი რაღაცა. დავამივიღე, აი ბუდუშო ჩავარტყი იქ. ეს ეგრევე ჩამეხსნა. დასრულდა ჩვენი დღევანდელი შეჯიბრი. 1-1 იყო. ერთი ძალიან დამარცხეთ, მეორე ღირსეულად გავიმარჯვეთ. დიდი მადლობა ბიჭებო, რომ გამონახეთ თქვენი ძვირფასი დრო, იმიტომ რომ ვიცი, რომ ძალიან დაწუხულები ხართ. მადლობა მინდა გადავხოთ ასევე საქართველოს ბანკს, რომელიც უძღვის ჩვენს ნაკრებს გურჩი. დაგემშვიდობებით. უსურვოთ ბიჭებს წარმატება საკუთარ გუნდებში. მადლობა. მასტერკლასისთვის. აი, ერთი არის. მე მეგონი, მე ვიმატკეთ და მე ვერ შევი. აი, ხარ. მე ჩავარე, რას ნიშნავს რა? გუგა, წყალი გადმოაგდე რა. აა, ძმაო, მამარდამ. მითავაზა.
თავის მაისური და საუკეთესო მეკარის მაისურიც მოვიპოვე და ცოტა გადადი მე რეალშიც და მე რეალს მაისურს ჩამოვიტა. ძალიან დიდი ვადლობა. გიგრები ხარ. გაიხარე, კოცნი. ტიპმა რა ფორმა დაირტყა?